მოგესალმებით, მოკლედ მოსულები ვართ ექიმთან. ძალიან ავად იყო ჩემი კომპიუტერი, ნუ პრინციპში ავად არ იყო, მე ვავანტყოფებ ხოლმე, იმიტომ რომ ქულერები, რაღაცები უკვე მქონდა მიგებული. აი, ესეთ სამოთხეში ვართ მოსულები, აქ ყველაფერია, ესა მისამართი. ესა ტელეფონის ნომერი, გიორგი ქვია. კარჩე, ვინმე თუ პროსტა ლანჩხუთელი გეიჩით ან ჩემი ნაცნობი და სახელი ახსენა, გიორგი პატივს ხოლმე რო იცოდეთ რა. რავი, აკროფასებს ნახავთ კიდე, საიძე შედით და ნახეთ და შეადარეთ ვაფშე რა. ვერსად ვერ ნახავთ მსგავს ფასებს თბილისში. დამიჯერეთ რა, მერწმუნეთ. თან რავი. აუ, იქ აგიჟებული მყავს, რა ქვია, ბაღალა იქ. იმენაო, მაოსიო მაჩუქაო, იმაჩუ, ხო, გივიკო, აუ, იგიო, აგიო. მერე კაროჩე რა ვქიე. სახელზე როგორ იცდა ეგრე? ხო. თვითონ გასა. ხო. ხო და კაროჩე, მერე რა ვქიენი? მე მაუსი გინდა? არაო, იმარ მაჩუქაო. აი გინდა? არაო, იმარ მომწაო. აი მე ვთხარ რა გინდა? მე ვთხარი და მონიტორი მინდაო და კაკრას მაშინ ვიყიდე იმ მონიტორი და გოუში მონიტორი, სკამიც გამოვცვალე და გოუში სკამიც რა. ხო და უბედნიერესია. მაგრამ ოი გივიკო, ერთი რაცხა დაგავალე და იარ გამიკეთე. აი მახსოვს იცოდე. ძაღლის ნაკბენივით. ეს ამოვიღეთ 12700, აი 7. ეს კულერი ეკო, ჩემლერობა, მაგრამ მაგრა იმუშავა ძმაო. აი ეს კულერი მიდის ეხა, მაგრას მიდის მონტაჟი. აი ესეთი მონსტრი კულერი, რაღაცები ვიდეოები ვნახე და 6 დღე რო არენდერო, უძლებს, აგრილებს მაგრათო და ზოგადად გეიმინგსო, სტრიმსო და რაღაცებს არ ჭირდებაო მსგავსიობა რა, გიორგიმ, აი დავაყენოთ იყოს გრილად. მე მგონი გამაციებს. წვეთში. აი ესა ჩემი ახალი ვიდეო ბარათი. 16 გიგაბაიტიანი პალეტის Game Rock-ი. გიჟი ვიდეო ბარათი. სავარაუდოდ მეორე კომპიუტერს ავაწყობ. ვნახოთ ჯერ ეს როგორ იმუშავებს სტრიმებზე. ნუ კარგად იმუშავებს იდეაში, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ მეორე კომპიუტერი მჭირდება იმისთვის, რომ სრული შედეგი, ანუ ის 4K სტრიმი რაც მინდა იყოს, გავასტრიმინო ცალკე კომპიუტერს OBS და თამაში გავაზიარო მერე და ძალიან რავი რა, მინდა ხოძე იყოს კომპიუტერი და რაღაც ახალ თემას ვფიქრობ, გეგმავ. ვნახოთ რა გამოვა. სხვა პლატფორმაზე ვაპირებ სტრიმებს და სხვა ენაზე. Do you speak in English? მე რა კომპიუტერს აღიწყობ, თუ დაშლი, ისევ მიმდევრობით აწყობ. რა დაშლის რა უნდა დაშალე. ერთხელ დავშალე, გაპრიალებული გავატანე ყველაფერი თავის ადგილას ხოძე. ერთხელ დავშალე. გაძმოე გურიაში და არ დავშლი ხო. ბიოსი. ანუ შეხედე მე რო დავშალე და ქულერები დავაყენე, ხშნურები ყველგან არ წევი, ანუ არ ეყო. და ზოგი სხვაგან შევაერთე, ზოგი რაფერ და ერთი ქულერის შუქი არ უნთებდა, მეორე არ ტრიალებდა, მერე გადავანაცვლე და ერთზე შუქი ჩაქრა და დატრიალდა მერე და კაროჩე რა და შეიძლება მაგიც იყოს, რომ შნურები არასწორად მქონდა მოგებული. ჩიპსეტი მუშაობს, არ მუშაობს. ვსო. ეს ხო, მაგრამ აი ეს აქეთაც ხო მყენია ისინი და ხო არ ხურდება მაგენი. რადიატორები მაგიტო აგია, მაგას იმხელა, რომ თვითონ გადაცემა გადმოიტანოს. ესე პერი კაცევნიები მყავდა ვიდეო ბარათზე. ნახეთ რას გავს. აი ამიტომ უნდა არ მოწიო საერთოდ სიგარეტი და მით უმეტეს კომპიუტერი სადაც გიდგას იქ არ უნდა მოწიო რა, შეხედე რას გავს. აი ეს კაცები რა ხალხია. აქ კიდე იყო ერთი დაწებებული და კიდე მანქანები და რა ვიცი მე. ეს წავა ალბათ ახალ კომპიუტერში. ჯორჯიქსა, ვინც არ იცით. პრინციპში საცხა კი იქნება ვიდეოში გამონაჩენი შენ. ეს არის ჯორჯიქსა ხალხო, კვების ბლოკს ხთის ქალას. რამდენიანი აგი? 1200-იანი. ამას რო ჩავრთო კომპიუტერს მეზობლებთან შუქი ჩაქრება, ხო? მე არ ვიცი რა შუქი დაგიწევ. დაწვას მერე აბა. საკაი. რამდენს დაწვავს? პეუფანი. და რა მარტივად იმაშოვე ესაა ხო? მაგარი ხო. მაგნიტი. მაგნიტზეა, ან ძალიან მარტივად ამოდის ჩემი გიჟი ოპერატიულები. წელიწადია პახაობს გიჟივი და კიდე იპახავებს ერთი 20 წელიწადს. თუ რამე არ შევცვალე და სავარაუდოდ დავამატებო. აი ესეთი კვება მიდის. აი. სიზია კვება. ვიღაცა კომენტარს დაწერს ფერჩატკებით რატო არ მუშაობს? ფერჩატკები გვაქვს. მაგას მე კულინარიის კონტენტი რომ მქონდა მაგალე მიწერდი. ორჯერ გევიკეთა ცხოვრებაში ხელთათმელი, ორივეჯერ ხელი გევიჭერი და რა ჯანდავად მინდა ხელს მაჭრებიებს. არა. ჩემ დავაკეთებ რესტორნის და სხვის და ხო არ ვაკეთებ დედაბედგებული. ანუ თუ ვაკეთებ არ ჭამოს კაცო. თუ აწუხებს. მე შევჭამ. ხო, მე შევჭამ, საღამ ჭამ თორე. ფერჩატკები გეიკეთოს ექიმა. უეჭველი რო საჭიროა. მაგრამ ჟელო ნარკოს რო გიკეთებს ვერ ხელთათმანსაც იხსნის, ერთი ხელთათმნის დედაც უნდა, რას გეიგებ ექიმი რა შობა. ოპა. რამხელა აქ ბიჭო, ჯერ 5. ამას ხო პადი მოყვება, ეს ნაკლეიკები, ეს პადი კამები ვიდეო ბარათი რო დადო, სანამ აწყობდა. და მე მაუსისთვის იყო. ხო, მაუსისა ვიხმარ. მაუსისა ვიხმარ ამას მე. მაუს პროსტა გვერდზე თუ დავდებ, ან როცა ისვენებს, მაშინ თუ დავდებ და რა მეყოფა თელმაკიდაზე, მაგრამ არ ყოფის. მოყვება. აი ნახე. აი ამაზე უნდა დავდო ვიდეო. აი რა ბიჭი. არ ვიტყვი რომ ცუდი ბარათია 40-60, ძალიან გიჟი და გრილი ბარათია, მაგრამ სხვაობა შეხედეთ რა. აი ამის სხვაობა შეხედეთ პროსტ. ჯერ ეს რა და ეს რა. პიზდეც. ნუ ამის დიდი მოდელებიც ხო იყო, ბაზარი არა, მაგრამ არა. ეს მაგრამ მომწონს ეს ბარათი, ძალიან გრილი ბარათია რა. მაგრამ საჭიროა უკვე ახალი მონიტორისთვის ეს. ბარათი შეერთოზედ რომ შევამოწმოთ, რაც დავაყენეთ თუ მუშაობს. შეხედეთ რა მხელა ვიდეო ბარათი. მაგრამ ამ თაობის ვარ მე, ამით გევიზარდე რა იდეაში რა. აი ესეთი ვიდეო ბარათებით უფრო პატარებიც მინახია, უფრო დიდი კულერებითაც და რავი. მე რაც ვიდეო ბარათები მაქვს რა ნახი. ჩემ პირველი ბარათი იყო 1050. Ti. რო დავიწყე სტრიმები. ესე უკვე მოიხო და დარჩა ვიდეოს ბარათის ჩადება. ამხელა სივრცე აქვს. ის ვიდეო ბარათი ძველი აი აქამდე მოდიოდა. აი ახლა ნახავთ. ეს მოვა იმენა თერჯოლამდე. გამიკავა ახლა ეს ერთი ეს თავი. და აი кейსი ვიყიდე 4 წლის უკან სავარაუდოდ რა. და დღემდე მუშაობს. ერთხელ ჯობია გადეიხადოთ კაი ფული, ვიდრე ნენელა ცვალოთ. кейსი იყიდეთ ერთხელ. მუშაობს უკვე დაჟე მეტი ბიჭო. მედგა მე მგონი 1080 Ti და მაგიტო გამოვცვალე ეს. ეს გააქვთ ნანახი, აი აქ მეყენა, ჟიგული და პაბედა თუ რაღაც მანქანა და პარკირების ადგილი აღარ დამჩა ფაქტიურად შეხედეთ. ერთი მანქანა წავა სავარაუდოდ რა. აი კაცი საწები უყვანო არ ვიცი რა. ვა, სამი ცალია გადაჭერილი, ამას აღარ უნდა. ის არ ჩავა? ფეხი? აი მე მანქანას დავაყენებ. ჩემით ვიზამ მეთქი ვიძახთი, მე ჩემი შევცვლი ყველაფერს მე ვიზამ, რა პრობლემა რა უნდა კი არა, კიდე კაი არ ვქენ ისინი. მე ხა ვიქნებოდი საცხა საგიჟეში უეჭველი რა. მე აი ესეთ რაღაცებზე ძალიან მალე ფეთქდები და ნერვები მეშლება და ჯერ კაბელები ისე დავაგდა უკან. მე მქონდა რა ვერ იცი, აი ეს ჩავყარე და პროსტა მივადგი, დაჟე кейსი იყო გაღუნული ერთ ადგილას რომ ძალა მივაჭირე და გაღუნული ისიც გავასწორეთ დაჟე. არაა ჩემი საქმე რა. იქ ოკე ღმერთო. ოპა. აგერ შეხედე კაცახია, აი უნდა მე ვიღოთ. მყავს რანი. ბიოში რამე შეცვლები ხო არა გაქვს ჩატარებული? გარდა იმის, რა ქვია, რომ ოპერატიულს მივეცი პოლინაგრუსკა, მაგი გადავრთე რა. მოდი ჩვენ ეხლა მაშინ ეს ყველაფერი დავსბროსოთ, დიფოლტი დავაყენოთ, შევინახოთ. ე ბიჭო, რამდენი რამე შეგიცვლია. გაფრეზავ და კი არა, რა ვამუშავებ და ვაფშე. რას ლაპარაკობ? სპეციალურად რა ხუი ბიოში. 50 პოზიცია იყო შეცვლილი. ბიოში შევედი და ვიგარქე. კიდევ ერთხელ ვიძახი, თუ არ იცი, ხელი არ მოკიდო. Всё, ესა სწორი. ვინც მწოდნეს და რომ იტანთ, მერე იტყვის, აუ, ვინ მოკიდა ხელი და აი ეგ რო არ მოგიწიოთ რა. მაგრამ ეხლა ვერ ვხედავ რაღაცებს, ცოტა ფერ შევიცვლი სათვალის. ჯობია. ვერ მეტყვით ხალხო გამოცვალე აჩქები, მაგრამ თქვენ სანამ დამიწერდით მაგას, ესე ჯობია. უფრო ლამაზი ფერებით ვხედავ სამყაროს. რა ლამაზია. ჯორჯაზის რაღაცების ავბუსტეთ, აგანე პოლნი ნაგრუსკა მისცა იმენა. ეს მუშაობს გიჟივით, აგანე. დაჟე მე მცივა. ეხა ნახეთ, ხო ეგ ხო მწვანეა, აქ ხო ფერადია, მაგრამ რაღაც პროგრამით მიყენია. თუ ხურდება, ფერებს იცვლის, მაგრამ თავიდან მწვანე უნდა იყოს რა. ეს გამოვიდა ჩემი კომპიუტერი, ნუ ეს პატოს მონიტორია, მსგავსი სახლში მაქვს მეორე მონიტორად. ერთი მონიტორი OLED მაქვს, ეხა დასასვენებლად ვარ. ვისვენებ ეხა და ბარამამ გინდა თუ არაო. დასრულება გადაიღე ვიდეოსიო და დამასრულოთ ამის დედაც მოტყო. ასეთი სილამაზე მაქვს მოხდილი შუქების სიმონ. ანუ კაიფონი გამოჩნდეს. ყალობ ძმაო, სტრიმების დროს რო ლამაზი იყოს. ოპ. ინსტა 360 ლინკი. აქ ზაპასკა რეიზერი. დანარჩენი ახლა ოთახი. იმ ოთახში იმიტომ არ გადავიღე ჩემთან სახლში, რომ მე ოთახს უნდა რემონტი რა, განგასარემონტებელი მაქვს ოთახი რა, მოკლედ რა და აპონჩი აღარ გადავიღე რემონტი. მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. Thank you very much.